ესეთი დედის საჭერი შევიმუშავე. ჩვეულებრივ კონტეინერს ვიღებთ, ეს არის განივანის ბადე თუ რეშოტკა, რა ვიცი. ხო, ესეთი რაღაცა კეთდება. და ეს თავარი. ძირზეც უკეთდება, მე მგონი საკმარისია და ეს 4 ცალი დაუშვა დედის შესასვლელი. ხო, აი ესე ჩავდგავთ კუთხეში ამას. ჩვენს კაში და დაუშვათ ესე გვაქვს ამაში ყავს დედა. აი ეს. ვდებთ აქ, ну იმ გალიით. ну აფარებთ ამას. აი ესე იგი, მაგ პრინციპით ამოდის დედა ფუტკარი რო გაიგებს მეტოქე გაჩნდას კაში და ეძებს, ხო? და შედის აი ამაში, გამოთვლით ვეღარ გამოდის. როგორც ამბობენ, სადღაც 1 წუთკაში ვიჭერთ უკვე დედა ფუტკარს. ჩავიხედავთ აქედან. ამაში ფუტკრები შედიან, გამოდიან, დედა ფუტკარი ვერა. ჩავიხედავთ აქედან 1 წუთის შემდეგ, რაღაც დროის შემდეგ. ახვდით ამას. თუ გჭირდება ძველი დედა ფუტკარი, რომელიც ამ სკაში იყო, დავტოვებთ. უბრალოდ შესამოწმებლად. ან დავიწყებთ ახლა გაისათ ან შემდეგში დედა ფუტკრის შეცვლას. უფრო პროდუქტიულია დედა ფუტკარი, საერთოდ სკა არა ოჯახი, როცა ახალი დედები შეკვდავს სკაში. აი ჩვენც ასე მოიქცევთ, ესე იგი ყოველ აგვისტოს შევცვლით ხოლმე დედა ფუტკარს, მაგრამ ჩვენს სკაში რახან ვერანაირად სხვანაირად ვერ დავიჭერთ დედა ფუტკარს. აი ესე გამოვიტყუებთ დედა ფუტკარს და შევცვლით როცა დაგჭირდება. აი ეს რაც მინდოდა მენახვებინა.